ექვსსართულიან ნაგებობას ერთი შეხედვით ზედმეტად დიდი სახურავი აქვს. თუმცა ის ქალაქის სხვა კომერციულ საოფისე შენობებთან შედარებით 82%-ით ნაკლებ ენერგიას მოიხმარს. ამიტომ აქ მუშაობა პრესტიჟულიცაა. პროექტის ავტორებს მარტო ელექტროენერგიის და წყლის დაზოგვა არ სურდათ. მათ პრაქტიკულად სამოდელო ლაბორატორია ააშენეს, რომელიც მთელი მსოფლიოს გარემოს დამცველი ინჟინრებისთვის შთაგონების წყაროდ იქცა. In a standard ოცდილობთ დავამტკიცოთ, რომ შესაძლებელია სტანდარტული ოფისების ისე აგება, რომ ენერგია დრამატულად დაზოგო და დედამიწის საკუთარი კვალი ნაკლებად დაატყო. იდეის ავტორი გარემოს დაცვის ადვოკატია. შენობები დენის დაახლოებით 3/4-ს მოიხმარენ. ელექტრობა გარემოს ემისიებით დაბინძურების ერთ-ერთი მთავარი წყაროა. თუ არ გვინდა პლანეტის ადუღება, მშენებლობის პროცესი დრამატულად უნდა შევცვალოთ. სამშენებლო მასალად გამოყენებულია ხეტყე და რკინა-ბეტონი. შენობა 100%-ით საკუთარ ენერგიას მოიხმარს. მზის ენერგიას ის 575 სოლარული პანელით აგროვებს. კონდიციონერს არ თავენ. როცა შენობაში ტემპერატურა მაღლა იწევს, ფანჯრები თავისით იღება და ოფისები ნიავდება. გათბობა ცხელი წყლის ცირკულირებით ხდება, თუმცა წყალი ცალკე თემაა. აქ სიეტლის გეოგრაფიული მდებარეობა გადამწყვეტ როლს თამაშობს. წყალს ნებისმიერი დანიშნულებისთვის იქნება ეს ყავის მოსადუღებლად თუ გათბობისთვის სახურავიდან წვიმის წყლის გადამუშავებით ვიღებთ. უნიტაზები არასუფთა წყალს არამედ ქაფს იყენებს. საინტერესოა კიბის უჯრედებიც. მსგავსი სუპერეფექტური შენობა სპეციფიკურ ადგილმდებარეობას უნდა ერგებოდეს. ეს ნაგებობა კონკრეტულად სიეტლისთვის დაპროექტდა. ასეთი შენობა არ ივარგებდა არც უკიდურეს ჩრდილოეთში, არც ცხელ სამხრეთში. ის სიეტლისთვისაა იდეალური. შენობა ხშირად მასპინძლობს მსოფლიოს სხვადასხვა კუთხის სპეციალისტებს, რომელთაც გარემოს დაცვა და მშენებლობაში ინოვაციური მიდგომების შესწავლა სურთ.